მიწის თხილი. როგორც ბაბუა ჩემი იტყოდა. ერთი თხილი 9 ციყვმა გაიყო. მომფრინა თხილო! კურც კუდი ეწვისო. მე მგონი მართალი ყოფილა. თავსუნშველი! მორჩა, ამ სამთარს შიმშილი მოგვიწევს. დავიღუპეთ! როდესაც მთელი სამყარო თავზე გენგრევა. ერთადერთი, რაც უნდა გააკეთო? აი ხედო მაღლა. თხილის მაღაზია? გვეყოფა. ეს მაღაზია უნდა გავძარცვოთ და ყველას თითო თხილი შეგხვდებით. 8 მაისიდან. ამ ნადავლით ზამთარს გადავიდან. ვერ გადავიდან. ეს ყველაფერი დაღმულია. ამ მაღაზიაში ყველაფერია. თხილი, ყველი, ზესუმზირა და რა თავარია გოზინავი. მოიცა, ეგ თხილია თუ კარფეტი? ორი ერთში. საქართველოს კინოთეატრებში. აქ უნდა შევძვრეთ. თუ ვინმე გამოჩნდა, მე დაგიწაგე. შენ ვინ უნდა დაინახოთ ხუნელა ხარ? ბრავო. ეს ვინ თქვა? მოვედი! აი მე, დასასვენში მიჭრა შემიძრა. ჰეი, მე არ გამოგადგებით? ნახერა შემიძლია? კიდე ასე რომ აკეთებ, თავრუ ეხლევათ ხოლმე. ჩვენ ამათ უზრდელი ცხოველები ხომ არ გგონივართ? არ მელოდით ხო? რა, არ მიხდება? ახერა ვიმოვე მაგარი რამია. გმოიღიპირიდან. ახლა იბუთქებ. ამდენ ლობიოს რატოჭა. მძარცველი ციყვები. ოპერაცია თხილი. ახლა მე ხელოვნურს უთქვეს გავუკეთებ. ეს ვიგო. სამდეში.